2021 წელი ჩემს ცხოვრებაში ალბათ ყველაზე უცნაური წელი იყო. ერთი სიტყვით რომ დავახასიათო, ალბათ დავარქმევდი ყველაზე უღიმღამო წელს, რომელიც თითქოს სულ რაღაც ერთი თვე გაგრძელდა და მნიშვნელოვანი აბსოლუტურად არაფერი მომხდარა. რაც რა თქმა უნდა ილუზიაა და არც მასაც სულადა საქმე როგორც ჩანს. მაინც მოვახერხე კუდუსუნის გაბზარვა, ჩემი 2 მეტრიანი თვის ყვითლად გადაღება და შემდეგ მოკლედ შეჭრა. ასევე მოვასწარი ცოტა ჰოლანდიური სწავლაც და უკვე ფოსტით მოსულწერილებს დევიდის დახმარების გარეშე ვშიფრავ. მხოლოდ ერთხელ ვიმოგზაურე ისიც რამდენიმე დღით პარიზში, მაგრამ ისე ვინმე რომ მკითხოს, პარიზზე უკეთეს ადგილას საწავიდოდი თუნდაც იმ ერთხელ. ბოლო რამდენიმე წელი სულ ვაკეთებდი წლის საქმეების ნუსხას. სად მინდოდა რომ მე მოგზაურა, რა პერსონალური მიზნებისთვის უნდა მიმეღწია და ასე შემდეგ. როგორც ხდება ხოლმე. და შარშანამ დროს გადავწყვიტე რომ სია დამემოკლებინა. თან საგრძნობლად დამემოკლებინა. 40 პუნქტიდან ჩამოვადი 2-ზე. იმ ყველაფრიდან გამომდინარე რისი გადახარშვაც და გადატანაც 2020 წელს მომიწია. სამი ქვეყნის გამოცვლა, მაგისტრატურის დამთავრება, სადოქტორო სტიპენდიის მოპოვება, პანდემია ბოლოს და ბოლოს. შაშანამ დროს იმდენად გადაქანცული ვიყავი ემოციურად, რომ ახალ წელს არსაც ამოგზაუროდ აღარ წავედი. დავრჩი ამსტერდამში მარტო, რომ უბრალოდ დამესვენა. და როცა სიის შედგენის დრო მოვიდა, მხოლოდ 2-2 რამ ჩავწერე. პირველი ეს იყო სირბილი, უნდა მერბინა 300 კილომეტრი 2021 წელს და მეორე უნდა გამაგრძელებინა შვედური სწავლა. პირველი მიზანი შევასრულე. 300 კი არა, 320 კილომეტრი მაქვს ნარბენი უკვე დღევანდელი დღის ჩათვლით. შვედურს რაც შეეხება შემართებით ვაგრძელებდი, მაგრამ მარტში, ერთ-ერთ სასოწარკვეთილ ვიკენდზე, სრულიად შემთხვევით გადავწყვიტე YouTube არხის შექმნა და ჩემი ცხოვრება ძალიან შეიცვალა. Hello YouTube. ჩემს ცხოვრებაში გაჩნდა ბედნიერების და ხალისის ძალიან დიდი წყარო, რომელმაც ნაწილობრივ მაინც დამიკმაყოფილა ჩემი შემოქმედებითი წვა და კრეატიული ხელების ქავილი, რომ კონტენტი შემექმნა. თავიდან რაც არ უნდა უკმაყოფილო ყოფილიყავი ჩემი ვიდეოებით, ვიცოდი რომ სხვა გზა არ იყო და ნელ-ნელა გადავახავდი კამერის სიმორცხეს და დამონტაჟების ლიმიტაციებს. YouTube-ის საშუალებით გიპოვეთ თქვენ და დღემდე წარმოუდგენლად მიმაჩნია გამომწერების ის რიცხვი, რომელსაც ყოველდღე ვხედავ და იცოდეთ, რომ ძალიან მადლიერი ვარ თქვენი მხარდაჭერისა და ბიძგისთვის, რომ უფრო და უფრო მეტი ვაკეთო. კარგად მახსოვს, როცა 57 გამომწერი მყავდა და როგორც კი მომატებას შევამჩნევდი, სულ მიკვირდა ნეტა რატო უნდა გამოიწეროს ვინმემ ჩემი არხი მეთქი. კიდევ ერთი რამ, რისთვისაც 2021 წელს უნდა გვუთხრა მადლობა, არის ჩემი უდიდესი კარიერული ნახტომი. გამოქვეყნებული სტატიები და წიგნის ერთ-ერთი თავი, რამაც სულ ერთიანად დამიფასა ჩემი შრომა მაგისტრატურის განმავლობაში. და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს წინსვლა გაგრძელდება სადოქტორო პროექტების განვითარებასთან ერთად. ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ვერ მივახწევდი ჩემი არაჩვეულებრივი ხელმძღვანელებისა და კოლეგების გარეშე. და ვფიქრობ, რომ ძალიან იღბლიანი ვარ, რომ ასეთ კარგ ჯგუფებში ვხვდებოდი სულ. და ბოლოს, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რის გამოც 2021 წელს უნდა ვუთხრა მადლობა, არის ჯანმრთელობა, როგორც ჩემი, ასევე ჩემი ოჯახის წევრებისა. წინა წელს ამ დროს ყველამ ვიცოდით, რომ 2021 წელი პანდემიის წელი იქნებოდა, მაგრამ მაინც ვქონდა იმედი, რომ წლის ბოლოს მაინც გავიდოდით გვირაბის ბოლოს. სამწუხაროდ ისევ პირველ უჯრაზე ვართ და ერთი წლის შემდეგაც კი არავინ იცის რა მოხდება 2022-ში. ჩემს 2022 წლის ნუსხაზე ჯერ კიდევ ვფიქრობ და ალბათ შემდეგ ვიდეოებში გაგიმხელთ ჩემი გეგმებისა და სურვილების შესახებ. ამიტომ მეტი არაფერი დამრჩენია გარდა იმისა, რომ მადლობა გადაგიხადოთ თქვენი ძვირფასი დროის ჩემთან ერთად გატარებისთვის. და გისურვოთ ძალიან ძალიან ბედნიერი და რაც თავარია ჯანმრთელი 2022 წელი თქვენ საყვარელ ოჯახთან და მეგობრებთან ერთად.